ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკსი, თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად. ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებით ეთერში ეკონომიკსი, სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ქართული ღვინის კომპანიების დარჩენილი ნაწილი შესამოწმებლად რუს ექსპერტთა ჯგუფის საქართველოში დღეს უნდა ჩამოვიდეს. უბრალოდ დაწვრილებით აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს ლევან დავითაშვილს გავესაუბრებით. ბატონო ლევან, გამარჯობა. ბატონო ლევან, გამარჯობათ. ბატონო ლევან, ტექნიკური ხარვეზია, ჩვენ ამ ჩართვას ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ, მანამდე კი განვაგრძობთ გამოშვებას. ფინანსთა სამინისტრო ქვეყნის სტრატეგიის ამსახველი დოკუმენტის პრეზენტაციას ამ წუთებში მართავს. დოკუმენტის პრეზენტაციას ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური დონორი და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის სასტუმრო შერატონ მეტეხი პალაში მართავს. ქვეყნის სტრატეგიის ამსახველი ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების დოკუმენტის შედგენაზე მუშაობა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებმა პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის დავალებით დაიწყეს. წეს დოკუმენტში საუბარი იქნება ქვეყნის სტრატეგიაზე და ძირითად მიმართულებებზე, მათ შორის თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას სასურველი შედეგების მისაღწევად, როგორ უნდა განიკარგოს საჯარო ფინანსები და საბიუჯეტო დაფინანსება. დოკუმენტი მზად 2013 წლის შემოდგომაზე უნდა იყოს, რათა იგი მთავრობამ პარლამენტს განსახილვად 2014 წლის ბიუჯეტთან ერთად წარუდგინოს. დავრუნდებით ჩვენ დღის ერთ-ერთ მთავარ თემას, როგორც უკვე გითხარით, ქართული ღვინის კომპანიების დარჩენილი ნაწილი შესამოწმებლად რუს ექსპერტთა ჯგუფს ელოდებიან. აღნიშნულ თემაზე უფრო მეტს გვეთ ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილი. ბატონო ლევან, გამარჯობათ. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო ლევან, ჩამოვიდნენ თუ არა ექსპერტები და რა ამ ეტაპზე რამდენი კომპანიის შემოწმება მოხდება? დიახ, ჩამოვიდნენ. გუშინ დღეს პირველი სამუშაო დღეა, დილიდან შეუდგნენ შემოწმების პროცესს. ისინი დღეს განსხვავებით წინა ვიზიტისა უკვე ფარავთ დასავლეთ საქართველოს კომპანიებს, ანუ ერთი ჯგუფი რაჭაში გაემგზავრა, დანარჩენი ორი ჯგუფი კახურ კომპანიებს ამოწმებს. დღეს 35 დარჩენილი კომპანია შემოწმდება მეორე ვიზიტისას. რა პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება ეს ვიზიტი და როდის გადაიგზავნება მონაცემები რუსეთში? ეს ვიზიტია გაიმართება ამ ფაქტად ეს ვიზიტი არის ხუთდღიანი, ანუ ერთი სამუშაო კვირა პარასკევს დასრულდება, გაემგზავრებიან უკან რუსი ექსპერტები. ამის შემდეგ მე ვფიქრობ ძალიან მოკლე ხანში, 2-3 დღეში იქნება უკვე პირველი დასკვნები მეორე შემოწმებულ კომპანიებზე. და თქვენ განაცხადეთ, რომ მას შემდეგ, როდესაც უკვე დასრულდება ამ რეგისტრაციის პროცესი, უბრალოდ გადაგზავნა რუსეთში, ამით სახელმწიფო თავის ფუნქციას შეასრულებს. რა გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ანუ მოდი განმარტავ მსმენელისთვის, ანუ პირველად შემოწმებული კომპანიები და იქიდან როგორც იცით 36 კომპანიაზე დადებითი პასუხი იყო. იქ უკვე ფაქტიურად ჩვენი როლი მინიმალურია. ის კომპანიები უკვე რუსეთის ბაზარზე დაშვებულია. კომპანია დაშვებულია, მაგრამ ამ კომპანიებს ჭირდებათ ინდივიდუალური თავიანთი პროდუქტების რეგისტრაცია. ანუ რამდენი პროდუქტსაც აწარმოებს კომპანია, იმდენი პროდუქტის სახელმწიფო რეგისტრაცია საჭირო, რომ ეს ამ რეგისტრაციის მიხედვით მონაცემები დაფიქსირდეს საბაჟო გამშვებ პუნქტებზე და არ შეექმნას პრობლემა კომპანიებს ექსპორტისას რუსეთში. ანუ ფაქტიურად 36 კომპანია უკვე საქართველოდან დაშვებულია. ის კომპანიები რეგისტრაციის პროცესშია ახლა, როგორც ის ორის უკვე დასრულდა და ალბათ ორის დასრულდება დღეს ან ხვალ. შესაბამისად უკვე ჩვენი როლი აქ აღარ არის. ეს არის უკვე ბიზნესის ეტაპი, როდესაც ბიზნესმენები ნახულობენ თავიანთ პარტნიორებს რუსეთის ფედერაციაში, ეს იქნება იმპორტიორ დისტრიბუტორი კომპანიები, აწყობენ მარკეტინგულ გეგმებს, უკვე უშუალოდ იწყებენ გადატვირთვას პროდუქციის და ასე შემდეგ. ამ პროცესში ჩვენი როლი მინიმალურია. რა თქმა უნდა, ჩვენ რაღაცა გარკვეული ფასილიტატორი შეიძლება ვიყო, თუ რაღაც ადმინისტრაციულ ბარიერებს წააწყდებიან და კომუნიკაციაში დავეხმაროთ კომპანიებს, მაგრამ ძირითადად უკვე ბიზნესის როლი გამოდის წინ. რა შეხება ბორჯომს, ბატონო ლევან, ამას გეკითხებით, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია რუსული მხარისგან, რომ პრობლემები აქვს ბორჯომს და შეიძლება ის არ დაბრუნდეს, ვერ დაბრუნდეს რუსეთის ბაზარზე. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ფორმულირება ალბათ არ იქნებოდა მართებული, იმიტომ რომ თქვა ამის შესახებ ინტერფაქსზე. ხო,
ანუ მე როგორც ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ჩვენი კომპეტენციის სფერო, ყოველ შემთხვევაში ღვინის ეროვნული სააგენტოსი, მაგრამ იმ კომუნიკაციის შედეგად, რაც ჩვენ გვაქვს რუსულ მხარესთან, ეს არის უბრალოდ სამუშაო პროცესი, იქ რაღაც დოკუმენტების ხარვეზები იყო, რომელიც ალბათ ბორჯომის მიერ გამოსწორდება და დამატებითი საბუთები მიეწოდებათ. ანუ რეგისტრაციის პროცესი საერთოდ არის საკმაოდ რთული, როგორც წესი ორ თვემდე გრძელდება ხოლმე. ჩვენ შემთხვევაში პირველი ორი კომპანია დარეგისტრირდა საკმაოდ მოპედროში, ერთვეში ეს საკმაოდ კაი შედეგიც არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საბუთი მოითხოვება რუსული მხარეს მხრიდან და ამ საბუთების ზუსტად გაკეთება არ არის მარტივი, იმიტომ რომ ეს არის ისეთი პროცესი, კომპანიები ამზადებენ საბუთებს, აგზავნიან, მე რუსული მხარე ამოწმებს და რაღაც გარკვეული შენიშვნების შემდეგ კორექტირებული საბუთები მიდის. განმარტავ რატომ? იმიტომ რომ რუსეთში არის ბევრი ისეთი საბუთი მოითხოვება, რომელიც ჩვენთან დღეს აღარ არსებობს. ჩვენთან არ არის ბევრი ისეთი მარეგულირებელი ორგანო, რომელიც დაუშვათ სასურში არსებობდა და რუსეთში დღეს კიდევ არსებობს. შესაბამისად რაღაც საქართველოზე ადაპტირებული ფაილია საჭირო მოიძებნოს და ეს სამუშაო პროცესია შეიძლება იყოს. ხოლო ტექნიკური ხარვეზები შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? ეს არის ხარვეზები ალბათ დოკუმენტებთან დაკავშირებით, რომელიც არ არის არანაირად რომელიმე კომპანიის ბრალი. ეს არის იქიდან გამომწვეული, რომ უბრალოდ ჩვენი დღევანდელი კანონმდებლობა და რუსული კანონმდებლობა ერთმანეთთან ჰარმონული რა თქმა უნდა არ არის და ვერ იქნება, თუმცა არის რაღაც ალტერნატიული საბუთები, რომელიც რუსი მხარისთვის უნდა იყოს მისაღები და როგორც წესი მისაღებია. ანუ ეს არის უფრო დეტალურად და ვისარგებლებს შემთხვევით შეიძლება თქვენი საკითხი არ გეხება, მაგრამ მაინც ქართული დელეგაცია იმყოფება რუსეთში, მართავს მოლაპარაკებებს ქართული პროდუქციის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ხო არიცით რა ეტაპზეა ეს მოლაპარაკები, როგორც სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელს გეკითხებით. თუ გაქვთ ინფორმაცია, ვისთან გაიმართება შეხვედრა, თუ გაიმართა და რა შედეგი შეიძლება დაბრუნდეს ქართული მხარე რუსეთიდან? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე სხვა უწყებები, ამ უწყებებია ჩართული ამ პროცესში, ამ მოლაპარაკების პროცესში, თუმცა ესეც სოფლის მეურნეობის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირია, სურსათის ეროვნული სააგენტო, საქართველოს სურსათის ეროვნული სააგენტო, ის სააგენტო, რომელიც სურსათის ყველანაირი პროდუქტის, ფაქტიურად ფიტოსანიტარულ კონტროლს დაქვემდებარებული პროდუქტის რეგულირებას და კონტროლს ახორციელებს ქვეყანაში. ეს ორგანო მართავს მოლაპარაკებას რუსულ მხარესთან, ისიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს, დაახლოებით ანალოგიური უწყებაა, ეს არის სელფოზნაძორი და რამდენადაც მე ვიცი ეს მოლაპარაკება დღეს იმართება, მანამდე მიდიოდა სამუშაო პროცესი, პრინციპში იყო რაღაც, ანუ ამ მოლაპარაკებას წინ გარკვეული სამუშაო პროცესი უძღოდა წინ, ისე რაღაც იმედს ვიტოვებ, რომ პოზიტიური შედეგებით უნდა დასრულდეს. დიდი მადლობა, წარმატებებს გესურებთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენს კითხვებს ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილი პასუხობდა. მასშტაბზე რუს ექსპერტთა მორიგი ჯგუფი უკვე საქართველოში იმყოფება, ისინი 5 დღის განმავლობაში დარჩებიან ქვეყანაში და სხვა დაახლოებით 35-მდე ღვინის მწარმოებელ კომპანიას შეამოწმებენ. ეკონომიკსი რადიო იმედით პირდაპირ ეთერში. და ბოლოს ამ წუთებში ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ენერგოკომპანიის წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრას ენერგო სექტორში მომუშავე თითქმის ყველა კომპანია ესწრება, რომლებიც მინისტრს გასული წლის მუშაობის შედეგებს და 2013 წლის გეგმებს აცნობენ. შეხვედრაზე ასევე მოხდება ერთიანი სამოქმედო გეგმის შემუშავება. თუ რა შედეგი დასრულდება დღევანდელი შეხვედრა, ამაზე ჩვენ უკვე მომდევნო ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ, რომელიც 16 საათზე და 15 წუთზე გავა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. აქვე მე ტრადიციულად შემოსავლიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკსი, თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად.